მომავალ ბანკირთა კლუბი არის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის ფაკულტეტის ბაზაზე დაფუძნებული კლუბი, რომელიც შეიქმნა 2012 წლის სექტემბერში. ჩვენი კლუბის მიზანია სტუდენტებს გაუღრმავოთ ცოდნა საბანკო სფეროს შესახებ, მათი ურთიერთობა ბანკების თანამშრომლებთან, ანალიტიკური მასალის მომზადება და მათი წარდგენა პრეზენტაციის სახით. ჩვენი კლუბი გაწერილი აქვს და გეგმავს შეხვედრებს ბანკების წარმომადგენლებთან, სადაც სტუდენტები უშუალოდ მიიღებენ ინფორმაციას ბანკების თანამშრომლებისგან, გაიგებენ ბანკის შიდა სტრუქტურის შესახებ უშუალოდ მათგან, რაც მათ დაეხმარებათ შემდგომში სამსახურის ძიებაში და კარიერის განვითარებაში. ჩვენი კლუბის შეხვედრები, ასევე კვლევების შესახებ პრეზენტაციების წარდგენა და სხვა შემდეგ ღონისძიებები არის დახურული. ამიტომ ჩვენ შევქმნით კლუბში ქვეჯგუფი, სადაც დარეგისტრირებულ ადამიანებს შეეძლებათ დაესწრონ ამ შეხვედრებს. შემდეგ ვინც მაღალი აქტიურობით გამოირჩევა, უშუალოდ ჩაერთვებიან ჩვენი კლუბის ძირითად გუნდში, სადაც მიიღებენ მონაწილეობას კვლევებში, ანალიტიკურ მასალის მომზადებაში და ბანკების წარმომადგენლების შეხვედრას ორგანიზებაში.